Sagamam și dobis pirda pireterșia telecompania Tanam Zauri sa informațio sam sahuri. Trism Tower temev jurnalisti Ana Noșatirișvili Gagatsnopt. Caucasionis cuciz, mațhaurable maha, ambeps, tahmare, bispis mimartes. Record s-a atgilo brive biațha de ben sasmelit, halimat, cuire, biscan maloba și armie, ce odebat, da, higienur sanitarul enorme, bistațu au cert. Mokala ca e bist kmit ertert, nici nu l-am problemat, sac analizațio sistemis, ca umarta o barceba. Mativat kmit canalizații și aze, da, gril mamicis maseb, mamile bitazia, nada, ședegat pe calurma maseb, ma corpusef și amohet, carat causat li sunsta, antisanitaria situa. Tel Aviv municipalitetis meris Levan Andriashvilis განცხადებით ხვალიდან სარემონტო ნარჩენების გატანის პროცესი დაიწყება. Ნახოთ სიუჟეტი. Გამგეობის წინ დავდგეთო და აქცია ჩავატაროთ. Თელ ავში კავკასიონის ქუჩის მაცხოვრებლები დახმარებას მოითხოვენ. Როგორც ადგილობრივები აცხადებენ, წყალიმად კვირების განმავლობაში არ მიეწოდებათ და სანიტარული ნორმების დაცვა უჭირთ. Მოქალაქეების თქმით, ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემად საკანალიზაციო სისტემების გაუმართავობა რჩება. Მათივე თქმით, კანალიზაციის ჭაზე დაყრილმა მიწის მასებმა მილები დააზიანა და შედეგად ფეკალურმა მასებმა კორპუსებში ამოხეთქა, რაც გაუსაძლის sunsta antisanitaria situaus. Caucasionis cuciz მაცხოვრებლების ინფორმაციით ადგილზე წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლები პრობლემას გაეცნენ და მოსახლეობას შეპირდნენ, რომ როგორც კი აღნიშნულ ადგილზე გაწმენდითი სამუშაოები ჩატარდება, წყლის მიწოდების პრობლემის გადასაჭრელად მუშაობას განაგრძობენ. Მოქალაქეები აღნიშნულ ფაქტზე დროულ რეაგირებას მოითხოვენ და შესაბამის სამსახურებს დახმარებისკენ მოუწოდებენ. Არჩევნების წინ დაიწყო, იმიტომ რომ ამას საზღვარი არ აქვს, საიდან იყრება, ხომ? Არჩევნების წინა დღეს, არჩევნების წინა დღე იყო ბადრი. Მოვიდა მანქანა და ეს ბოლო, აი ეს ბოლო დაყრილი არის მაგ დღეებში. Ზუსტად მანდ არის ჭარასაც წყალკანალი გვეუბნება, რომ ვერ გავწმინდა, რადგან არის ეს მომაშორეთ მიწა. Წყლის პრობლემა, აი ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის, რომ პირველ სართულზე უკვე კანალიზაცია ავიდა. Დატბორილია მთელი პადვალი კანალიზაციაზე, იმიტომ რომ მოვა მანქანა. Gațimentați ise, ragbi si si centanari și er trebuli, ce în corpul si canalizațiaze. Da, ice deba, da, ucana brunev, ce întanamotis. Sașineli suni, airom gaivli, pangereptan, sașineli suni dega. Mă uit ca să ne stăm și omeli. Mă uit da, mă uit la pada că se vorbea, națili, ai, a că te-ai dat mi scuze. E ce să le exau una, ca antavi sub loc. Ara pe eu, că ești bătut, hoal, da, vii să mușe obas, reidil, ca o sută, da, mă gândesc, scal canal, ce-au zis, adică, de ca, agetul scurt la fel. Tel Aviv municipalitetis Sacrebulos Evri Prakcia Naționalului Mozdraobidan Badur Revazishvili atskhadebs, rom kanalizatsiis ch'ebze arsebulma misaqrilebma gamtarianobis arkonis gamo fekaluri masebis satskhovrebel korpusshi amokhetkva ganapiroba. Revazishvilma aghnishnuli adgilebi daatvaliera da Tel Aviv municipalitetis merias mokhalakheebis dakhmarebisken da zrunvisken mouzoda. Zustat în mizacrile, ma gamoiciu aisro, canalizații, șazi aris, dacrile, mizis grobe, da, ma gamoiciu a daleko, gamtarianu bagara, da, este pe caluri mase, viamo din corpus, si sardaf, si gausat li se, amartla ex horeba, cușin mevi ca vagnișul corpus, si da, este tot ce aș vedea, ic, ravici, vitcuro, neta toaleb sarena, ha, este timp de gomare obaigo. Imdros rode sa cheli suplebi smagali, cinonike, da, uiat meugleb, schetre sadzleve, ho, mosahleba, sam, gaube durebu, pirobeb și ucet, schoreba, da, ravici. Cauzațiile sunt არაედგის მიმართეს შესაბამის სამსახურებს წყალკანალს მერის შესაბამის სამსახურს მაგრამ იგნორი გაუკეთეს რა ვიცი და იმედი მაქვს რომ დღევანდელი ამ თქვენი სიუჟეტის შემდეგ შესაძლოა რომ ყურთან მიიღონ და რა ვიცი ამ ხალხს მოსახლეობას დახმარება გაუწიონ. Ახალი ამბები თელ ავის მუნიციპალიტეტის მერს დაუკავშირდა. Როგორც ლევან ანდრიაშვილმა განმარტა პრობლემის შესახებ მისთვის ცნობილია და ხვალიდან კავკასიონის ქუჩაზე სამშენებლო ნარჩენების გასუფთავების პროცესი დაიწყება. Შემდეგ კი წყალმომარაგების კომპანია საკანალიზაციო მიწის ქვეშა კომუნიკაციების რეაბილიტაციას დაიწყებს. Რამოდენიმე დღის წინ მოსახლეობდან იყო ზარი ჩემთან, პირადად ჩავედი, ნახე სხვა კორპუსებში სავათვარელი რა ხდებოდა და ხვალ დაიწყებენ. Დღეს საღამოს თუ ვერ მოესწრო, ხვალ დაიწყებენ ამ არსებული სამშენებლო ნარჩენების გატანას, რომ წყალმომარაგების კომპანიას ქონდეს იმის საშუალება, რომ არსებულ ჭებზე დააერთოს ახალი მიწისქვეშა კომუნიკაცია. Mașin როდესაც epidemiologebi მოქალაქეებს higienur sanitarului normebis დაცვისკენ მოუწოდებენ, ამ დროს კავკასიონის ქუჩის მაცხოვრებლები ფეკალიების ამოხეთქვასა და უწყლობის პრობლემაზე ახალ ამბებთან საუბრობენ. Შესაბამის სამსახურებს კი დახმარებისკენ მოუწოდებენ.
Sada Lagodexhi, conservativul მოძრაობის ოფისი გაიხსნა. Partiist წარმომადგენლებმა ადგილობრივებთან ერთად ქვეყნის გამოწვევებსა და პოლიტიკურ სოციალური კრიზისიდან გამოსავლის გზებზე ისაუბრეს. Conservativul მოძრაობის თელავის ოფისის ხელმძღვანელმა გიორგი კარჭაულმა რუსეთ-უკრაინის დაძაბულობის ფონზე საქართველოს შესაძლო საფრთხეების შეაფასა და განაცხადა რომ კონსერვატორები მზად არიან მოქალაქეებთან თანამშრომლობით სტრატეგიული ნაბიჯები გადადგან. Როგორც მოძრაობის დამფუძნებელი კონსტანტინე მორგოში აცხადებს, აპრილის ბოლოს საქართველოს მასშტაბით კიდევ 55 ოფისის გახსნაა დაგეგმილი და ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს გადაცემის სტუმართან კონსერვატიული მოძრაობის თელავის ოფისის ხელმძღვანელთან გიორგი კარჭაულთან ვაგრძელებთ თუ არის ხაზზე სტუმარი. Მოგესალმებით, მატანო გიორგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Გახსნას მოძრაობის ნახავთ მოგვიანებით, სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია, თუმცა დავიწყოთ ჩვენ საუბარი. Საინტერესოა კონსერვატიული მოძრაობის მიმართულებებზე საუბარი პრიორიტეტებზე. Ავუხსნათ მაყურებელს, რა საპირებთ თქვენ? Პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Მადლობა ჩართვისთვის. Პირველ რიგში ვიტყვი იმას, ანანო გეტყვით, რომ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. Დღეს არის პირველი სამუშაო დღე თელავის კონსერვატიული მოძრაობის ოფისისთვის და ფაქტიურად არ შეწყვეტილა ხალხის ნაკადი. არ შემეძლო წარმომედგინა თუ ასეთი ფართო მასშტაბით მოხდებოდა ამ ყველაფრის ის, ანუ იმდენად დიდი რაოდენობა მოდიოდა დღეს ოფისში პარტიაში გასაწევრიანებლად. Მე ყველას ჰქონდა ინფორმაცია, რომ ზოგადად საქართველოში კონსერვატიული იდეების ეროვნულ ნიადაგზე დაფუძნებული პოლიტიკური ორგანიზაცია ძალა აღარ არსებობდა. Ჩვენ ჰქონდა ეს დეფიციტი საკმაოდ ხანგრძლივ მანძილზე. Საქმე იმაშია, რომ მოთხოვნა კონსერვატიული ძალის შექმნაზე გაცილებით დიდი ყოფილა, უფრო მეტი ვიდრე შეგვეძლო წარმოგვედგინა. Და ეს მისასალმებელია, ძალიან სასიხარულო ამბავია. Რა შეეხება ჩვენი ორგანიზაციის იდეებს და მემართულებას, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია არის ფაქტიურად ლიბერალური. ეგრეთ წოდებული დასავლეთური, დასავლეთის მიმართულების, პროდასავლური, როგორც ახლა უკვე იხმარება ყოველდღიურად სიტყვებში. Ასე რომ ჩვენ ვართ არანაირი პროდასავლური, არანაირი პრორუსული, ჩვენ ვართ წმინდად ქართული ეროვნული ძალა, მართლმადიდებლურ ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებული. ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა ერებს ან სხვა კონფესიებს აქვთ რაიმე პრობლემა. Არა, ჩვენ ყველა საქართველოში მცხოვრებ ერს და ყველა კონფესიას ათიუს ვცემთ, ვისაც უყვარს ჩვენი სამშობლო, ვინც პატივს სცემს ქართულ ღირებულებებს და ქართულ კულტურას და ტრადიციებს. Რაც შეეხება ამ ეტაპზე რა სამუშაოებს ატარებს კონსერვატიული მოძრაობა, ეს არის პირველ რიგში რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა, დიალოგი რუსეთთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Სანამ საქართველოში ტანკის უღულა და 20 კილომეტრში დედაქალაქიდან 20 კილომეტრში დგას ტანკი, რომელიც ლულაც არის მოშერილი დედაქალაქზე, ჩვენ ვერ განვითარდებით ვერანაირად. Არც ეკონომიკა განვითარდება. ჩვენ ხომ ვიცით, რომ არც ერთი სერიოზული ბიზნესმენი თუ ინვესტორი არ დებს ისეთ სახელმწიფოში ფულს, სერიოზულ ფულს, და ამ შემთხვევაში ვერც ეკონომიკა ვერ განვითარდება, რომელიც სახელმწიფოს ტერიტორიაზე დგას ჯარი და უზარმაზარი ქვეყნის ჯარი დგას, ხო, ოკუპირებულია 20%, და ჩვენ არ ვიცით უკრაინის შემდეგ რა პროცესები განვითარდება საქართველოში. ეს არიც ის არავინ. ამიტომ ეკონომიკური განვითარება, თქვენ მაინც რა მოლოდინი გაქვთ უკრაინასა და რუსეთს შორის დაძაბულობა რომ გამწვავდეს? Რა მოლოდინი უნდა ქონდეს საქართველოს თქვენი შეფასებით? Მოლოდინი ერთადერთია, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. რუსეთი
დაასრულებს უკრაინასთან კონფლიქტს ისე როგორც მას აქვს გამიზნული და ამას ვერავინ ვერ შეეწინააღმდეგება. ამაზე აცხადებენ ხო ნატოს წარმომადგენლებიც, ევროპის, ამერიკის, არავინ არ აპირებს ამ ომში ჩაბმას. დიახ, საუბარი იყო მხოლოდ მხარდაჭერაზე. მხოლოდ მხარდაჭერაზე და რაღაც ჩაფხუტების და ასე შეჰუმანიტარული დახმარება, რაც უკრაინას ვერ გადაარჩენს. უკრაინის საკითხი გადაწყდება ძალიან მძიმედ, სამწუხაროდ ძალიან მძიმედ. და ამის შემდეგ დგება უკვე ჩვენი რიგი, საქართველოს რიგი, რაც უფრო სავალალო იქნება ჩვენთვის. უკრაინა არის პირდაპირი მოსაზღვრე, მომიჯნავე ევროკავშირის ქვეყნების, ჩვენ ეგეც ეგ ფუფუნებაც არ გვაქვს. ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა არ არის ჩვენი მომიჯნავე. ამიტომ ჩვენთვის ბევრად უფრო მძიმე იქნება, თანაც უკრაინა არის 50 მილიონიანი ქვეყანა, რომელსაც კიდევ რესურსები აქვს უზარმაზარი, ჩვენ არც ეს ფუფუნება არ აქვს. ამიტომ ჩვენთვის გაცილებით სავალალო იქნება ეს მდგომარეობა. ამიტომ პირველ რიგში ჩვენ რუსეთთან უნდა დავიწყოთ დიალოგი. აი ახლა სულ მალე კონსერვატიულმა მოძრაობამ პირობა დადო სულ რამოდენიმე კვირაში, უახლოეს მომავალში. თქვენი ხილავთ კონსერვატიული მოძრაობის ძალისხმევით რუსეთ-საქართველოს შორის აღდგება ფრენები. სულ მალე და ამას გააკეთებს კონსერვატიული მოძრაობა. ძალიან მალე გაიხსნება რუსული ბაზარი საქართველოსთვის, ფართო მასშტაბით. და ამას გააკეთებს კონსერვატიული მოძრაობა. სულ მალე კონსერვატიული მოძრაობა დაიწყებს, რაც ურთულესია, მაგრამ შეუძლებელი არ არის. ამას აუცილებლად შეძლებს კონსერვატიული მოძრაობა და მისი ლიდერები. სულ მალე დაიწყებენ ცხინვალისა, სამაჩაბლოსა და აფხაზეთის თემებზე მოლაპარაკებებს. ეს შესაძლებელია. ძალიან რთულია, მაგრამ შესაძლებელია. როგორც გვეუბნებოდნენ ამდენი წლების მანძილზე ლიბერალური, პროდასავლური ძალები, რომ თითქოს ეს საკითხი მოგვარებადი იყო მხოლოდ და მხოლოდ ევროპისა და ნატოს ჩართულობით და ამერიკის ჩართულობით, ჩვენ 30 წელია გვატყუებენ. ხომ ხედავთ? ელემენტარულად არც ნატოში გვიღებენ, არც ევროკავშირში. კარიღია, მაგრამ ჩვენ აკრძალული გვაქვს იმ კარში შესვლა. მაგრამ ეს ყოველთვის ტყუილზე დაფუძნებული ქვეყანა კატასტროფის წინაშე დგას. უფრო სწორედ, ჩვენ უკვე ვართ კატასტროფაში. დაცლილია საქართველო. ქართველი დედები, ქართველი მშობლები მიდიან უცხოეთში, რომ ლუკმაპური მოიპოვონ. უვლიან სხვის შვილებს და სხვის მოხუც მშობლებს და საკუთარი შვილები აქ აზარტულ თამაშებში, ნარკომანიაში და ლოთობაში ჩაერთვათ და ეღუპათ შვილებს. სხვის მოხუცებს უვლიან, საკუთარი მოხუცები უპატრონობით უკვდებათ. აი აქამდე მივედით და საქართველოში, საქართველოდან ოჯახები გადიან და ამ ოჯახების ნასახლარზე უცხოტომები სახლდებიან. აი ეს მივიღეთ ჩვენ ეგრეთ წოდებული პრო-დასავლურობით. მხოლოდ და მხოლოდ დაპირებები, მხოლოდ და მხოლოდ დაპირებები. 30 წელიწადში 5 მილიარდამდე დოლარის დახმარება მიიღო საქართველომ. დააკვირდით, ანანო 30 წლის მანძილზე 5 მილიარდამდე დახმარება მიიღო და ნახეთ, აქედან ყველაზე დიდი ნაწილი, ლომის წვლილი აქვთ წაღებული ეგრეთ წოდებულ NGO-ებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელი ორგანიზაციებიც ასევე ჩვენსავე წინააღმდეგ მუშაობენ. ხომ გესმით? ნახეთ რა გამოგვიცხადა 4 დღის წინ ევროკავშირის რეზოლუციაში, რა ეწერა. ჩვენ ნახეთ ხო აზერბაიჯანი, სომხეთი და საქართველო. აქ თუმცა აზერბაიჯანი და სომხეთი უბრალოდ ჩასმულია არასოდეს ევროკავშირის ეგრეთ წოდებულ ჭალებში, რეკომენდაციებს, რომელიც სინამდვილეში ბრძანება უფრო აღმოჩნდება ხოლმე, არასოდეს არ ეთვალისწინებდა განსაკუთრებით აზერბაიჯანი. ანუ ეს უბრალოდ დანამატი იყო აზერბაიჯანი და სომხეთი, მაგრამ საქართველო იყო მთავარი მიმართულების მხარე. და რა გამოგვიცხადეს ხო? საქართველოს სახელმწიფოს დემოკრატიულობა თურმე გადის იმაზე, რომ საქართველოში უნდა ჩატარდეს LGBT აღლუმი. ხალხო, წარმოგიდგენიათ, სადამდე დავეცით, რას კადრებენ უკვე. ყველანაირ შეურაცხყოფას გვაყენებენ, თურმე საქართველოს სახელმწიფოებრიობა და დემოკრატია გადის LGBT პრაიდებს ჩავატარებთ თუ არა.
Eșu, uzarmazare și urat copa nebismieri cartuieni. Rogor sa cartuielor și guinda, ce nișvile vei cauza tot. Mă huti șvili sunt mama oare. Mi arminda ce mișvile vei arțu, scoie ce garbotine. Da, arț LGBT, aglume și monaților, oba joară cu țări amara. Uhurăb din nenavă. Ce ne arau is ardau, arau is sahși aruar de bit. Mă gândeam ce ne ardau, ce conservativul imod zdravobam. Hutiblis, Achvena, Soplio Sazogadoebas, ta sfatașuri, Zalian Didigamo, Maurebam, Boca, Romel Sazarașu, Keben, ce ne-i... Tumca Sazogadoebas și mai înțazăr, ta sfada sfaba, Igogamoțul, Hutiblis, Ișem, de grad Kmaunda, Ola Stausi Azrigaci, da, Batano Gheorghe. Obiectul da, rato, rato, imitoro arastori formulire bitmufta, gadmoțima, halze, soreti meistrimule medizgan, Romel Salam Hrivia, Araria neutralure, arastorat gadmoțemen. Cven arauistui, sargui geunia. Esadamia nebi, itne ne LGBT, armomat genlebi, tavari, samkwani propagandistebi. Romlevicu, jurnalistica samoe parne, n-am șem suvaș. Ce ne sunt vici, trandă nihni tadre, e sa damianevi, televizie, ce u hedaudit, rogore, e tat, mislim, gul sabnevevi, LGBT simbolikevi, rogor condat, hrebze moholi LGBT droșevi. Ce ne sunt hedaudit amas? Esho, simartelia. Tumca Sakartolos istoria și ertertim zimedre, ar si hodana gargit. Și să mă amisat, azertas hoada schoalba, amisem. Razgulis, mă, dana gargi, arcopila, hutim. Me, ce m-a azertat, zogi, tiro, da, dana gargze, zogi, gem, da, Hutivlis, dana cargi arcopila, es sitsuruia, ta es expertizamat, tviton ojahis mier, da, teve piruelis mier, da, kiraubul ma expertmat, da, do daskuna. Rom tertmet, ivlis, adamiani garda icuala, narcoticebis, zedozirebit. Gmertma atschonu, sim adamiani, sim adamiani, sim adamiani, sim adamiani, sim adamiani, Magram, scuara mi zic gamu garda icon. Scuara mi zic gamu garda icon. Arșin... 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 Tkven sakmiano baze saubari. Ra sabazo ganzqobebi arsebobs sazogadoebashi tkveni mozdraobis mimart. Tkven aghnishnet uqe rom bevri msurveli aris rom gazevriandes tkventan itanamshromlos. Ai akhla ra shepasebas mitsemt am kitkhvas. Ai zustat magit dauitze, podus vihtit, magit dauitze zustat. Me vicodi, rom zogadat, zalean didi motkhona arsebobda, da deficiti iqo konservativuli saphuzulebis mkhone partiebis. Ar arsebobda, faktiurat ar arsebobda. Dges arsebobs es ertaderti zala, romelis khristianul ghirebulebebzia daphuznebuli. Khartul traditsiul ghirebulebebze. Covel guar molodins gada acarba. Dges aris pirveli samushao dge konservatoriuli mozdraobistvis telavshi. Anano, gulsrpelat geubnebit. Covel guar molodins gada acarba khalkhis dinebam. Covel guar molodins. Ubravot, shesvenebaze gasulats ki gamichirda, khom tsarmogidgeniat. Imdenad iqo datvirtuli dgevandeli samushao dge. Da იყო ზარები არწმებოდა და თხოვდი ადამიანებს რომ ზოგი ხვალ ზოგი შემდეგ დღეებში შემოგვიერთნენ. იმიტომ რომ ნუ ფაქტიურად ყველასთან ესე მასიურად რთულია ინდივიდუალურად უნდა გაესაუბრო ყველა ადამიანს. კონსერვატიული მოძრაობა არ არის საზოგადოებისგან განყენებული პოლიტიკური ძალა რომელიც გარედან ვინმეს დავალებით ან დაფინანსებით იმართება. კონსერვატიული ძალა და კონსერვატიული მოძრაობა ჩვენი Partea romelis ușindă punzută telauși. Aris halchis mie mutchovnit, da halchis mie șekvnili zala. Es aris izala romelis halchma moitchova, tavisi mrcamsit rom, sakartveloși agar arsebobda, ukve faktiurat, ce nu vicit,
liberalurma talgebma tsaleka da seriozuli saptxis tinashe daudebit. Ase rom motkhovna zalyan didia. Samushao protsesi zalyan didia da amas autsilevlad gauutsqebit da sul male nakhot telavshi qvelaze zlieri organizatsia ikneba soret. Tuen am duilat miwa devnept tual curs ase vtkvat tkuens aktivobebs tkuens gegmebs gavetnobit. Rogor sheaphasebt dghevandel politikur protsesebs sakartveloshi? Martivad rom gvitkrat, sait midis kveqana tkueni shephasebit? Undzimesi mdgomareoba gvaqa. Nu, amaze meti me ar vici, mer tsarmomidgenia albat, albat ukve sruli okupatsia tu aneksia ikneba amaze meti. Umzimesi gvaqs ekonomikuri tvalsazrisit. Faktiurat kvetanashi agar ikneba araperi. Tven vart srulad damokidebuli gare samparoze. Qvelaperi shemodis gare. Tven ar vatsarmoebt arapers, ar gagvachnia araperi. Gagatakebulia, sakhemtsipo gagatakebulia mosakhleoba. Faktiurat mimartuleba ara aks sakhemtsipos tu daugvirdebit. Eurocaușiri, Eurocaușiri s-a dat NATO și care vedea magramara în Argușeps, ertaderti, cven, vastrulept, ertadert, rolls, cveni da sau leli, partenii au revistul istorom, șevați uhot ruset, bilaterul, cu atât șevați uhot. Anu, cveni agresit, ceamul hadot, ligabi ruset, camovițuiot, mizgan agresia. Ai esaps, gesta cartolos, ერთადერთი როლი. Ბატონო გიორგი, რა სეტყოდით იმ ადამიანებს, რომლებიც თვლიან, რომ აი მოლაპარაკების მაგიდასთან არ უნდა დაჯდნენ რუსეთთან და დღემდე მოიხსენიებენ როგორც ოკუპანტს და არსებობს საზოგადოების ნაწილისთვის აგრესია. აი ასეთ ადამიანებს რა სეტყოდით თქვენ? კი ბატონო. პირველ რიგში რუსეთს ოკუპანტად მოიხსენიებენ, რა ვთქვა, რუსეთი ოკუპანტია და ოკუპანტად მოიხსენიებთ ყველა. Diacopro agresia vigulisme am შემთხვევაში თუმცა დადასტურებული არის რომ ოკუპანტია უბრალოდ მოგვარების გადაჭრის გზებზე როდესაც მიდის საუბარი საზოგადოების ნაწილი ამბობს რომ საერთოდ არ უნდა დაჯდნენ საქართველოს მხარე მაგიდასთან რაიმეს მოსაგვარებლად და არის ეს განწყობები არის სოციალურ ქსელშიც ასევე აი ყოველდღიურობაშიც ჟურნალისტი ვარ ხშირად მომისმენია საინტერესოა თქვენ რა სეტყოდით ამ ადამიანებს Foai magas vitcui zustat, odstati celia, roce n-am gzazeut gawat. Mulla parakebe, roce n-am dialogi, paktobri, atruse, tanarconia. Amitom atședegi guauxis, rats guauxis. Tamcoau ebuli, da, paktobri, atsina sau marim drumare, obarusetan, da, acceul economica, sore tache, da, gamuțoul limitor, arcerti. Investorii economici și pulsar deps sau mar dumareubașim op cuecanași. Odstati celia, cven arconia, mula parakeba. Adamiani, romelic ambups, rom, ședegi, arikneba, rusetan, mula parakebis, mașini unda ahsna. Tu rodisime guicidia, cven. Rusetan, mula parakeba, da arconia ședegi. Cven hoes ar guicidia. Pirueli nabidžebi, honda gadaudga. Ertiram pactia, da vicid. Mola parakebis gareshe miudivar ukan ukan. Upro da uprom zimem dgomareobashi uvardebit. Upro da uprom metat miwicevt katastrofiski. Amitom chven autsileblat. Rats am 90 tslis manzilze ar gaguiketebia. Unda gavaketot zustat. Gadavdgat akhla nabijebis sanam droa. Sanam kidev guiani ar aris. Da uares shedegi ar dadebula. Unda davitsqot rusettan dialogi. Unda da, ucotul dialogul. Ce nu unda gamovi, ce nu tun soplio practica. Auzile vla. Ai drept ce nu mici truse, ca să ocupire buni japonii consulebi. Japonia, mudmi u regim și e sau greba ruseț. Da, ucoe și ei nici neva ragați procese bi am consuleb tanda ca și ebit nelnela aris. Ucoe am teme de albat să erta și oriso imeci, moizi, ept informație. Aris, concretul și de Gebiro, Japonia, ca ucinda șanse ibruneps consulat. Arsebops uamravi sfa magaliti soplio sa ertașorico urtiertubeci. Mola parakevit, ce în ruseț, iaravit, da zalit, ce s-o ocupire bun teritoriu, să verța o artmeut.
ეს არის შეუძლებელი. Mi tu mete 3 milioniani ქვეყანა ვართ, განსხვავება ძალიან დიდია ძალებს შორის. Ხო. ყველა თვალსაზრისით, ყველა თვალსაზრისით ომს მხოლოდ ცოცხალი ძალა და მხოლოდ იარაღი არ ჭირდება, ომს ეკონომიკა ჭირდება, ფული ჭირდება. Ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია. Ძალიან განადგურებული ქვეყანა ვართ. Ამიტომ ერთადერთი სწორი გზა არის დიალოგი. Ჩვენს ორ რეგიონში დგას ორი რუსული სამხედრო ბაზა. Ეს უნდა გავიაზროთ და ჩვენ ამ ბაზებს ვერასოდეს ვერ გავიხვალთ. Ჩვენ თუ იმას ველოდეთ, რომ რუსეთი დაიშლება, ეს არის სიცრუე. 30 წელი ამას ჩაგვჩიჩინებენ, რომ თურმე რუსეთი იშლება. Რუსეთი კი არ იშლება. Შევხედოთ, დღეს რუსეთი გაცილებით ძლიერია ვიდრე 2008 წელს იყო. Gatsilebit zlieria vidre 2014 წელს იყო როცა უკრაინასთან მოხდა ომი. Დღეს gatsilebit zlieria რუსეთი. Ჩვენ ვერ შევძლებთ ჩვენ ტერიტორიების დაბრუნებას. Ჩვენ უფრო მეტ ჩაოპში ჩავეფლობით თუ რუსეთთან დიალოგი. გასაგებია. Გასაგებია. Დიდი მადლობა თქვენი პოზიციისთვის. Ბოლო კითხვა. Კონსერვატიული მოძრაობა ხმამაღლა აცხადებს, რომ 30 წელია საქართველოს არასწორი მიმართულების მიდის გეოპოლიტიკურადაც და იდეურადაც. 30 წელია ანტიქართული და ანტიმართლმადიდებლური იდეოლოგიები გაძლიერდნენ და ქვეყანა მოსყდა ისტორიულ და ტრადიციულ ფესვებს. Რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით და თუ გაქვთ ახლო მომავლისთვის კონკრეტული სამოქმედო გეგმა? Უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, ბატონო გია. Კი ბატონო, პირველ რიგში ზუსტად იმაზეა ხაზგასმა გაკეთებული, რომ საქართველო მოწყდა ფესვებს. Დღეს ჩვენ საქართველოში ლიბერალური პოლიტიკური ძალებისგან გვესმის ერთი და იგივე, თურმე უნდა იყოს დაცული ინტერესები LGBT თემის. Და ამაზე 15 პარტიამ ხელიც მოაწერა. Ხო, ჩვენ ვიცით გეი მემორანდუმზე 15 პარტია, რომელმაც ხელი მოაწერა. Ნახეთ, საქართველოში დღეს თურმე ლანძღონ ეკლესია, წაბილწონ სიწმინდეები, ხატები და შეურაცხყოფა მიაყენონ პატრიარქს, მოხუც პატრიარქს. Ეს ყოფილა გამოვლინება თავისუფლების სიტყვის გამოხატვა ყოფილა. წარმოგიდგენია და ამაზე თუ ქართველ კაცს, მართლმადიდებელ კაცს, ადამიანს წვავე რეაქცია ექნება, თურმე ჩვენ ბნელი გრუზინები ვყოფილვართ. Როგორ წარმოგიდგენიათ, ხომ ხედავთ რამდენად შერჩევითია სამართალი? ჩვენ არ გვაქვს უფლება, აკრძალული გვაქვს LGBT წარმომადგენელზე რაღაც უარყოფითი განწყობა გამოხატოთ, თუნდაც სიტყვით. Და ეს აკრძალულია. Facebook-ში უბრალოდ ვერ დაწერ სიტყვას იმას, რაც ქვია მათ. Მაგრამ მათ აქვთ უფლება ნებისმიერი შეურაცხყოფა მიაყენონ ქართველ ადამიანს, ნებისმიერი შეურაცხყოფა მიაყენონ მოხუც პატრიარქს, ეკლესიას, მართლმადიდებლობას. ყველანაირად ცდილობენ და გვილანძღავენ და ამას გამოხატვის თავისუფლებას ეძახიან. მაგრამ როგორც კი ჩვენ ცდილობთ თავი დავიცვათ და საპასუხო რეაქცია გვაქვს ამაზე, მაშინვე ჩვენ აგრესორებად მოგვიხსენიებენ, ბნელებად მოგვიხსენიებენ. აი დღეს ჩვენ ეს საქართველო მივიღეთ, რაც უდიდესი უბედურებაა ჩვენთვის. ეს უნდა შეიცვალოს. კონსერვატიული მოძრაობა ამ ყველაფერს ძალიან მალე წერტილს დაუსვავს. კპირდები, ნამდვილად დაუსვავთ ჩვენ ამას წერტილს. საქართველოში სიწმინდეების შეურაცხყოფა, პატრიარქის და ეკლესიის და მართლმადიდებლობის შეურაცხყოფა სასტიკად დაიშჯება. Ეს აღარ მოხდება და ძალიან მალე ნახავთ ამას. Არ შეიძლება სამართალი იყოს ფურცელზე შავით მამული ენა სარწმუნოება. Რა თქმა უნდა, ჩვენი ზუსტად ჩვენი სლოგანი არის მამული ენა სარწმუნოება და აი ამ ღირებულებაზე უნდა მოხდეს საქართველოს სახელმწიფოს გაძლიერება, გაბრწყინებას. Თუ ვეძებთ ჩვენ საქართველოს გაბრწყინებას, აი სწორედ ამ სამ სიტყვაშია საქართველოს გაბრწყინება. Ეს არის ქართველი ადამიანების სულში. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ყოველგვარ დროს გადავაჭარბეთ. დაგემშვიდობებით. ნახვამდის. დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის.
მეშეგახსენებთ თელავსა და ლაგოდეხში კონსერვატიული მოძრაობის ოფისი გაიხსნა. პარტიის წარმომადგენლებმა ადგილობრივებთან ერთად ქვეყნის გამოწვევებსა და პოლიტიკურ სოციალური კრიზისიდან გამოსვლის გზებზე ისაუბრეს. კონსერვატიული მოძრაობის თელავის ოფისის ხელმძღვანელმა გიორგი კარჭაულმა რუსეთ-უკრაინის დაძაბულობის ფონზე საქართველოს შესაძლო საფრთხეები შეაფასა და განაცხადა, რომ კონსერვატორები მზად არიან მოქალაქეებთან თანამშრომლობით სტრატეგიული ნაბიჯები გადადგან. როგორც მოძრაობის დამფუძნებელი კონსტანტინე მორგოშია აცხადებს, აპრილის ბოლოს საქართველოს მასშტაბით კიდევ 55 ოფისის გახსნაა დაგეგმილი. Ძალიან მიხარია, რომ ხალხთან გვაქვს შეხვედრა, ძალიან დიდი მხარდაჭერა გძნობ, ძალიან დიდ ჩართულობას, როგორც სოციალური მედიის მეშვეობით, ასევე პირადი მიმოწერი და ისე და ისევ და ნუ ჩვენ ვართ კონსერვატიული მოძრაობა, პარტია, რომელიც არასაარჩევნო წელს ვიწყებთ, ესე ვთქვათ, ყველგან ოფისების დაფუძნებას, გამომდინარე იქიდან, რომ ახალი პარტია ვართ, სულ რაღაც თვენახევრის უკან დაუფუძნდით, ჩვენ ხალხთან უშუალო კომუნიკაციას ვაპირებთ. საქართველოში ყოველი პარტია, რომელიც აქამდე დაფუძნებულა, მოდიოდა ყალბი შეპირებებით, დაპირებებით, რომ მომავალში ისინი აუცილებლად ააშენებდნენ ქვეყანას, მაგრამ საბოლოოდ მივიღეთ 30 წელია საშინელი კატასტროფა, დემოგრაფიული პრობლემა, ეკონომიკური ფაქტიურად ქვეყანა კატასტროფის წინაშე დგას. გვაქვს კიდევ დაკარგული ტერიტორიები და საფრთხე, რომელიც ხვალზეკ უკრაინის კონფლიქტის შემდეგ როგორც არ უნდა დასრულდეს, ჩვენ აუცილებლად რიგში ვართ და კონფლიქტი გამწვავდება უკვე საქართველოს ტერიტორიაზე და უშუალოდ ჩვენს წინააღმდეგ. ამიტომ ჩვენ ვიწყებთ მოძრაობას. ვისაუბროთ იმ 30-წლოვან მართლაც დაუსრულებელ ლიბერალურ დიქტატურაზე და ამ იწილოზე, როგორ გავიდეთ ამ ჯადოსნური წრიდან. ჩვენ დავინახეთ ბოლო ამ 30-მა წელიწადმა ქვეყანას არაფერი არ მოუტანა და რაც მივიღეთ არის ის, რაც არის დღეს. ამიტომ გამომდინარე აქედან ჩვენ მზად ვართ ყოველგვარი დაპირებების, როგორც ამას სხვა პარტიები აკეთებენ, რომ დაპირდებიან მოსახლეობას და ეს ძირითადად თქვენს მოგეხსენებათ, ხდება არჩევნების წინ. ხელფასების გაზრდა, პენსიების გაზრდა, ნუ უამრავ, ასე ვთქვათ, აი ცოტა ისე ოქროს კოშკებს აგებენ, რომ ეს იქნება, ის იქნება და ბოლოს არაფერი არ გამოდის და მოსახლეობა ისევ მოტყუებული რჩება. ჩვენ რეალურ ცვლილებებს თავაზობთ თითოეულ თელაველს, თითოეულ კახელს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. მობძანდნენ, ვისაუბროთ ღიად, პირდაპირ და უშუალოდ. სოფელ ჯუგანში მკვლელობისათვის დაკავებულ მამუკა მოკვერაშვილს ბრალი ოფიციალურად წარედგინა. 47 წლის კაცს პროკურატურა 68 წლის ლეილა ზედელაშვილის განზრახ მკვლელობას ედავება. როგორც ბრალდებულის ინტერესების დამცველი აცხადებს, მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირი აღიარებს და ინანიებს ჩადენილ დანაშაულს. მისივე თქმით, მოკლულთან დაპირისპირება ყოფით ნიადაგზე მოხდა და მამაკაცი ძლიერი ალკოჰოლური თრობის ქვეშ იმყოფებოდა. შეგახსენებთ, მკვლელობა 29 იანვარს სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯუგანში მოხდა. მეზობლად მცხოვრებმა მამაკაცმა 68 წლის ქალს კისრის არეში ცივი იარაღით სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა. დამირეკეს რომ ქალს შენ მეზობელი ლეილას რა მოუვიდაო? გავედით, გავე მაშინ მე და ჩემი ძალი წამოხდი და გავიქეცით. შიგნით არ შევსრულოთ, იმიტომ რომ შიგნით უკვე ექიმი იყო შესული და ჩვენ არ შეგვიშვით, შიგნით რომ ეს მდგომარეობა დახვდეთ იქა. Da, tot așa și cum îți gămuți au gândit. Și eu credeam că ali chiar îl este și mă tânie bolii metiara feri ar ar da mina care ar vrea. Miliția da mina care mașină gău. Ar vrea să mi se mai vole a kizda. Am este un două zahia. Este asul ar vrea să. Ia în dinăsul, Mia gei kitau tsxorob da ar vits. Are egech ar vitsi shilo me ekhlam mezobeli var, magra magdeni ar vitsi. Rari aris adgenili asmerve moklet anu garzrakh mkvloloba. Aghiarets garzrakh mkvlolobas namdulat zalyan gramis kisamis kike kanmartavro es qolaperi rasat ambobs da chadinili kmedeba mokda aris upro ertetkhili shemtqobi faktori tsieri alkoholuri tkhovas. Da, აქედან გამომდინარე, ადამიან განიცდის ყველაზე მეტად იმას, რომ რატომ ჩაიდინა ეს დანაშაული. არანაირად არ იკვეთება ჯარჩვა, არანაირად არ იკვეთება გაუპატიურების მცდელობა, არც საქმის მასალებით და არც მისი ჩვენებიდან მგზავსი ინფორმაცია არ არის.
Telavši mohalisetka jgubma adgilobrivebs makaroni tapli da puri da urigez. Rogorc ideis iniciatori Rezo Ghazaidze atskhadebs mskavsi aktsiebis samomavlo da tsigegmeba. Samokhalako aktivistis Georgi Bejanishvilis tkmit sikete gadamdebia da tu am principit qvela adgilobrivi gaertiandeba mosakhleobis natsilis qovoldghiuroba uketesobisken sheitsvleba. Vart samegobro tre gaertianebuli 5-6 katska shedgeba jerjerobit. Pirveli acția e poesta, auzilbet ca auzilbet. Upro maștaburi e crema șem de ghida, upro vicit zusta dra, rugur ca auzilbet, rugur acția e crema sau maulut. Gerobit puri o, macaroni o, acția o dava anu se teoridrit adre calbatoni și mehmiana da, că e tilisul ligamut cu da, 8 kg primul, 8 sau da, gori ghibina, asi da, de dibatul bomina ca da, uhadu im calbatos. Ce mi-a zrit ai es principii რომ სიკეთე გადამდებია და გაზიარება ზრუნვა, აი ამ პრინციპით თუ ვიმოქმედებთ ყველა და საზოგადოებაში თუ გაჩნდება ეს თანაგზნობის განცდა უფრო მეტად, უფრო უკეთ იგზნობს მოსახლეობა თავს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ქალაქისთვის როგორც არის თელავი. Მაყურებელს ბოდიშს ვუხდი ტექნიკური ხარვეზებისთვის და მომავალ შეხვედრამდე გემში დავდებით ნახვას. Thank you.